كما جبت الفرصة في مغورة بليبو الهنغستان من بتقولاس بيخلش مغتوات بداخل سايت بيتكو تسبتي قايخس ناخل سايت ان ورغو تنبو بين انتو ماريس خش وكيانيس ادمستراتي ازغانو اس سايت ان وزو ستاهم ناريسي سا تاديش جورة بيستي دايخلا سانا غادا والام سايت دي غانا خيطة ريجستراتي اس وزداد فلخش قوازلش ريجستراتي اس ساتشوكرات دا سانا غادا والما انترسيبس انتراتي اكي خوماب ამისაც გავთ ესე იგი ამ საიტზე ფული ჩარიცხული რეფერალებს აქვს ჩარიცხული და მაინტერესებს თუ გადის სახეთან ფული დაწერეთ აუცილებლად კომენტარებში აი ამ საიტიდან აი კარგად რომ გამოჩნდეთ სადაც მიხვდებით ვიტამინერიდან თანხა თუ გამოდის მაინტერესებს დაწერეთ კომენტარებში აუცილებლად ახლა აი გადავიდეთ ესე იგი აი ამ საიტზე აი ეს საიტი არის ფიტოცეტი ისე რეგისტრაცია არის ნუ აქ ადვილი აი შეყავს ესე იგი ესე ლოგინი ზევით შემდეგ email-ი შემდეგ პაროლი და გამეორო პაროლი და ასე შემდეგ კაპჩა შეყავს კაპჩა და რეგისტრირდებით მეტი არ email-ის დადასტურებაც არ არის საჭირო უბრალოდ დავრეგისტრირდები და ეს არის ახლა კი მე შევალ და რეგისტრირებული ვარ უკვე აი შევედი გადავდივართ აკაუნტში. ზოგი რეგისტრაციის დროს არის შეცდომა რომ ვიღარ შედიხართ, რომ დაისწრებით აი ზევით ამ საძიებო ველში, ასე რომ ვთქვათ, ბრაუზერს ესე მისამართი შესაყვან ველში, ეს წაშალეთ ესე და ხელახლა შედით თავარზე. და შემდეგ შედით აკაუნტში, აი მაი აკაუნტი გვწერია. აი ესე 30 კილოში დეკვერის ყოველ ესე საჩუქრად. ну ай та регистрирован на сайте сули ехла, а вот вот არის ის ამდეს რიცხავს როგორ არის. არის ну ას გვიწევს 30 კილოში დღეში მოხსნებს აი ამდეს, ესე იგი 11000 რაღაც სატოშ. ну ფული ჩარიცხვა აქ არის კალკულატორით, არის როგორ ხეშოგიანზე. ну აქ როგორ ვიცოდეთ ყიდვა მინიმალური შეზღუდვა არის, ესე იგი 65 კილოში, ეს ბიტკოინი უგანახევ და გამუშავებს განახევს თავისთავად და აი გადაგეთ აი ესე როგორც უყურებთ. 55 კილოჰერცი არის მინიმალური რომ ვიყიდოთ, ну ახლა რამდენს მოგვიდას უკვე ერთი ვიდეო კარტა, ადრე უკვე 700 კილოჰერცი, ახლა არის უკვე 1050 კილოჰერცი. აი 1050 კილოჰერცი ღირს, ესე იგი 336 დოლარი. მე 336 დოლარი თვეში ჩვენ მოგვიტანს 100 დოლარს და ესე თავისთავად სამ თვეზე ცოტა მეტი ამოვიღებთ ჩვენ თანხას, ნახოთ სამ თვეში თვეში ჩვენ თანხას ამოვიღებთ. ну сам сам вот кто уцелия а ISE они находят ну он видит вот сквозь ISE 336 долларов твеши шоулот 100 долларов ну сам твеши да 4 твеши да вот мигебаш ну сва да реферальная программа шоулები коне 5% они არის მინახია ხო 5% ანი реферальная программа აქვს ну კიდვა შოულებს ხდება ალბათ უკვე ვიცით როგორ არის აი აქ დაყრდნეს როგორ შეშოკიანზე იგივე არის უბრალოდ ვაჭეთ აი აქ. ну ჯერ ისეთ 75-მდე რაღაც მომიწვით და ავსპილოთ ჯერ ისეთ აი აქ და დესკრიბუტორ. შემდეგ დააჭრეთ რომ დავაჭრეთ და შემდეგ აი ამ მისამართზე ვიცხავთ ბიტკოინს და ზუსტად ბერს მოდი შეცდომა. აი ამაზე მოჩავთო ზუსტად აი ამდენი ბიტკოინი რამდენიც არის მიწებული აქ ერთ რიცხვი ცხოვრება რო იყოს არ დააჭრეთ მაგალითად დაიკარგეთ თქვენი ფული ასე ვთქვათ. ამიტომ აი ამ მისამართზე გადააგზავნეთ აი ამდენი ბიტკოინი ზუსტად ну ჩარიცხვით. უცა ჩარიცხოს არ შეგეშალოთ და ეს არის ნუ თანხა გადის ავტომატურად სეტინგებში შევდივართ მე ახლა არ ამაქვს დაყენებული აი აქ ავტომატი ფაინანს ვაგენებს და შევყვა ჩვენი ბიტკოინის მისამართი ნუ ახლა არ ამაქვს ამან შემდეგ შევიყვან აი ესე აქ შევყავს ჩვენი ბიტკოინის მისამართი შევიყვან ახლავე შევა ლიმონიზე და ეს იყოს სულ რა მე მგონი გასაგებია ყველაფერი და შევიყვანეთ ბარემ სამართლა მე ვერ გაიგეთ დაწერეთ კომენტარებში ბაქსებს დავსვილოთ პასუხებს შევიდა როგორც დემანიზე შემდეგ გადავდივართ ბიტკოინში ვინც ხომ არიცით ჩემი ბიტკოინის მისამართი ეს არის ჩემი ბიტკოინის მისამართი ეს ბიტკოინის მისამართი ესე იგი შეიძლება რომ შეძლეთ და არ შეგეშინდეთ ძველი მისამართი ნუ შეიძლება ყველაზე აქ ერთხელ ფულო ჩაირიცხა მისამართზე აქ შეიძლება ავტომატურად მისამართი მაგრამ ძველი მისამართზე ფული დაგვირიცხება იყო ესეთი კითხვები და მოგვეშინია ასე რომ ვთქვა აი აქ ნახოთ ზუსტად რომ
სიცარიელე რამე არ იყოს ჩეინჯე გავამახსოვრეთ ესე ვთქვათ აი ამ სამაზე გამოვართ ნახა ჩემი სამაზე ავტომატურად სამიახდებს 500000 სატოს ну ეს იყო თუ მეგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ თუ რამე შეკითხვებს გაგიჭირდებათ დაწერეთ კომენტარებში ახლა კი თუ ეგეთქნა შეგდობებით მომავალ შეხვედრამდე აბა დროებით